საქართველოს საპატრიარქოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე ეწვია. სტუმარს უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ უმასპინძლა. შეხვედრას საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, თბილისის სასულიერო სემინარიისა და აკადემიის რექტორი პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, საპატრიარქოს პრესცენტრის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე და ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია ესწრებოდნენ. შეხვედრაზე მხარეებმა ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, ამ მიმართულებით მსოფლიოში არსებული ტენდენციები და ვაქცინაციის საკითხები განიხილეს. ბოლო დღეებში ვაქცინის ირგვლივ იყო ძალიან დიდი ნებათაღელვა. დაემთხვა საქართველოში ვაქცინის შემოტანა ევროპის ბევრ ქვეყნებში შეჩერებას, ვაქცინაციის შეჩერებას სწორედ ამ ვაქცინით. ამიტომ იყო ძალიან ბევრი შეკითხვები ეკლესიისადმი და მათ შორის ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებისაგან იყო გარკვეული მოწოდებები ეკლესიის მიმართ. და დღეს შეიქმნა ესეთი აუცილებლობა შეხვედრისა. მობრძანდა ქალბატონი ეკატერინე. საუბარი ეხებოდა ეპიდემიურ მდგომარეობას, მისი მხრიდან იქნა განმარტებული თუ როგორ ხედავს ჯანდაცვის სფერო აი ამ ეპიდვითარების გაჯანსაღების პროცესს. კიდევ ერთხელ იქნა ხაზგასმული ის, რომ როგორც ეკლესია, ასევე სახელმწიფო მხარს უჭერენ, რომ ვაქცინაცია იყოს ნებაყოფლობითი. დამატებით ინფორმაცია იქნა მოსმენილი მინისტრისაგან, რომ უახლოეს მომავალში სხვა სახის ვაქცინაც იქნება ხელმისაწვდომი საქართველოში და მოსახლეობას ექნება არჩევანი ვაქცინასთან მიმართებაშიც, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეკლესია თავის მხრივ ხელმძღვანელობს 11 თებერვლის სინოდის გადაწყვეტილების მიხედვით. სინოდის გადაწყვეტილებაში ნათქვამი არის, რომ არ უნდა მოხდეს დისკრიმინაცია ადამიანისა. იმის მიხედვით მან არჩევანი გააკეთა ვაქცინაციის სასარგებლოდ, თუ შეიკავა თავი. ეკლესია რა თქმა უნდა არც ზიარებასთან დაკავშირებით რაიმე განსხვავებას არ გააკეთებს აი ამ არჩევანთან მიმართებაში. ეს არის ძირითადი პოზიცია ეკლესიის, რომ ვერ შეუზღუდავს ვერავის, ვისაც გადაწყვეტილი აქვს ვაქცინაცია, ისევე როგორც ვერ მოუწოდებს ვერავის, რადგან ეს არ არის ეკლესიის კომპეტენციის სფერო. მით უმეტეს, რომ ვაქცინა ახალია, არის ბევრი ვაქცინა არის სრულიად ახალ პრინციპზე აწყობილი და მრავალი ასპექტი ამ ვაქცინების შესახებ მოსახლეობისათვის არის უცნობი. ასე რომ ჩვენი პოზიცია რჩება სინოდის გადაწყვეტილების ფარგლებში, რომ ნებაყოფლობითი არის არჩევანი ვაქცინასთან დაკავშირებით და ეკლესია არავის არ შეზღუდავს ამის გამო ზიარებაში. შეხვედრის დასრულების შემდეგ ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელმა ჟურნალისტების მიერ დასმულ შეკითხვებს უპასუხა. ჩვენ დღეს გვქონდა შეხვედრა პატრიარქთან. ამ შეხვედრის მიზანი იყო მისი ინფორმირება დეტალურად, თუ როგორ მიმდინარეობს ქვეყანაში ეპიდვითარება და ასევე როგორ არის დაგეგმილი ვაქცინაციის პროცესი, რას მოიცავს ვაქცინაცია, რა რისკები და დადებითი შედეგები შეიძლება მას ჰქონდეს ჩვენი მოქალაქეებისთვის. მათი მხრიდან აღქმული არის ის პრობლემები, რაც გლობალურად გააჩნია სამყაროს დღესდღეობით კოვიდ პანდემიასთან მიმართებაში.
და საპატრიარქო მიესალმება ყველა იმ გონივრულ გადაწყვეტილებას ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან, რაც იქნება გადადგმული ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის უსაფრთხოების დასაცავად. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე დეტალურად ნიღბის ტარების პროცესზე, რომ მნიშვნელოვანი არის ჩვენს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ ერთობლივად მოუწოდოთ, თუ რამდენად დადებითი შედეგის მომტანი არის სოციალური დისტანცია და ნიღბის ტარება, და აღნიშნეთ ასევე ის ფაქტი, რომ ვაქცინაციის პროცესი არის ნებაყოფლობითი, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალება იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში როგორც საქართველოს, ასევე მსოფლიოს შეძლოს და დაძლიოს ის დიდი გამოწვევა, რომლის წინაშეც დღესდღეობით ჩვენ ვიმყოფებით. საპატრიარქოს მხრიდან დაფიქსირდა მკვეთრი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა ისინი არ ჩაერთვებიან აქტიურ პროპაგანდაში, თუმცა ნებისმიერ გონივრულ გადაწყვეტილებას, რომელსაც საფუძვლად უდევს ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის უსაფრთხოება, ისინი მიესალმებიან და მხარს დაუჭერენ მთავრობის და ჯანდაცვის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას. ქადაგებებს ვაქცინაციის შესახებ ესაუბრა, რამდენად მნიშვნელოვანია. რაში გამოიხატება ხარდაჭერა? გადახო მიზანი რა იყო? ხარდაჭერა რაში გამოიხატება? მაშინ რა გვითხრა? ანუ მაშინ რომ ხელს არ შეუშლიან და არ იქნებიან წინააღმდეგი, ვინც აიცრება, ეს არის რაში რამდენიმეჯერ მამალები არ მოუწოდებს მრევლს, რომ გაქცემთ პასუხს, გაქცემთ პასუხს. ჩემი მხრიდან თხოვნა შეეხებოდა სოციალური დისტანციის და ნიღბების ტარებას და ამის მეტად მოწოდებას, როგორც ლოცვებში, ასევე სხვადასხვა ქადაგებებში, და თვითონ სინოდისთვისაც მნიშვნელოვანი იყო ეს პოზიცია, რომელიც ჩვენი მხრიდან გაჟღერდა. ასევე რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, რომ საპატრიარქოს ჰქონდეს დეტალური ინფორმაცია, თუ რა საფუძვლებს ემყარება ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებები ამა თუ იმ ვაქცინაციის შერჩევასთან დაკავშირებით, რამდენად უსაფრთხო არის ის მოსახლეობისთვის, რა ტექნოლოგიებს ემყარება ვაქცინაცია და რამდენად შეიძლება იყოს ის ერთ-ერთი გამოსავალი და შეიძლება ითქვას ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ და დავძლიოთ ეს გლობალური გამოწვევა, რასაც COVID პანდემია ჰქვია. ანუ საპატრიარქოს მხრიდან იყო ინიციატივა, ხო, ესე გამოდის? შეხვედრა იყო ორ მხრივი ინიციატივით, ვინაიდან რა თქმა უნდა მეც ვთვლი, რომ გამაჩნია ვალდებულება საპატრიარქო იყოს დეტალურად ინფორმირებული იმ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, რაც დღეს ქვეყანაში. ვაქცინაციას შეხვდით და გაწყობა როგორია ვაქცინასთან დაკავშირებით, ვისაც შეხვდით მისი მხრიდან? შევხვდი პატრიარქს და მისი განწყობა არის ცალსახად ის, რომ ის როგორც ჩვენ ვართ მომხრე, რომ ნებაყოფლობით იყოს ვაქცინა, არ იქნება არანაირი დაძალება და იძულება ჩვენი მოქალაქეების, მნიშვნელოვანი არის მოქალაქეების მაქსიმალური ინფორმირება უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და სარგებელთან დაკავშირებით, და ჩვენ გავიარეთ ეს მიმდინარე ადგილის საჯარო ვაქცინაცია ამ პროცესში. ამასთან დაკავშირებით ჩვენ არ გვისაუბრია, ვინაიდან ეს ცდება ჩემს კომპეტენციებს და მე მსგავსი რეკომენდაცია არ გამიცია, თუმცა რა თქმა უნდა ისინიც თავისუფალი არიან არჩევანში, მას შემდეგ რაც მათ მიიღეს დეტალური ინფორმაცია, შესაძლოა რომ თავად მიიღონ გადაწყვეტილება ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ეს დავაზუსტებ უბრალოდ ადამიანების ინფორმირება. რას აკეთებს ჯანდაცვის სამინისტრო იმისთვის, რომ ინფორმაციული კამპანია იყოს და ადამიანებმა იცოდნენ ვაქცინის მნიშვნელობის შესახებ? საპატრიარქოს ნაწილს დავაზუსტებ, ბოდიში, ამ ნაწილს რო დავაზუსტოთ, უბრალოდ მაინტერესებს, საპატრიარქო არ ცვლის თავის პოზიციას, ანუ ამ კამპანიაში ჩართვასთან დაკავშირებით? ჩვენ მხრიდან მათი დამატებითი ჩართულობის შესახებ თხოვნა არ ყოფილა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამაზე მე კითხვაც არ დამისვამს. რაც შეეხება საინფორმაციო კამპანია, როგორც ხედავთ, ძირითადად ემყარება მტკიცებულებაზე დაყრდნობითი ინფორმაციების მიწოდებას, რომელსაც ჩვენ ამ ეტაპისთვის ვახორციელებთ ჩვენი პროფესიონალების ხელმძღვანელობით. ასევე მნიშვნელოვანი არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ლაივ ჩართვები, რომლებიც დეტალურად სარგებლობენ ვაქცინების რისკებისა და სარგებლის შეფასებასთან დაკავშირებით, და ეტაპობრივად გეგმის მიხედვით საინფორმაციო კამპანია შეიძენს სხვადასხვა სახეს. ვაქცინებთან დაკავშირებით სტატისტიკაზე, ხო, აი ბოლო სტატისტიკა, დანაკარგი როგორია, გვაინტერესებს და დამატებითი სიებით ვიგეგმება იმისთვის, რომ დანაკარგი არ გაიზარდოს. და განიხილება თუ არა იმ შემთხვევაში, თუ არ ჩერდებენ აქტიურად მედიკოსები, მეტყობა.
ადამიანი ამინან გაფრანზე საუბრობდა, რომ მინიმუმ 3000 ადამიანი დღიურად მაინც უნდა იცვას იმისთვის, რომ ეს 53000 დოზა იყოს ბოლომდე მოხმარებული. თუ იგეგმება სხვა რისკ ჯგუფების ჩართვა და აი ამასთან დაკავშირებით რა ეთავზა ვართ? დიახ, ამასთან დაკავშირებით ჩვენ დამატებით შევკრიბავთ დღეს ვაქცინაციის საბჭოს, სადაც ჩვენ მივიღებთ კიდევ დამატებით გადაწყვეტილებებს, თუ როგორი იქნება სტრატეგია გაფართოებასთან დაკავშირებით, თუმცა დღეის მდგომარეობით რეგისტრირებული არის 5000-ზე მეტი პირი, ვაქცინირებული არის 3000-ზე მეტი პირი. დღესდღეობით ჩვენ დანაკარგი არ გვქონია, ვინაიდან ის პირები, რომლებიც დარეგისტრირდნენ იმ არსებულ პორტალზე, ყველა გამოცხადდა და აცრაზე და შესაბამისად ჩაიტარეს აცრა. ჩვენმა ექიმებმა, ამ ბრიგადებმა, სადაც მიმდინარეობს ვაქცინაცია, დეტალურად იციან, თუ როგორ უნდა მოხდეს დოზების შერჩევა და ასევე გადანაწილება და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის, რომ ისინი ყურადღებას აქცევენ, რომ არ იყოს დანაკარგი საერთოდ ითვლება, რომ ვაქცინაციის დანაკარგის დასაშვები დოზა არის 5% და ამ ეტაპზე ჩვენ 3%-საც არ მოახლოვდებით. აქედან გამომდინარე, ცალსახად ითვლება, რომ ჩვენ დანაკარგი არ აგვაქვს, ვინაიდან ეს არის ნორმის ფარგლებში დანაკარგი. მიზნობრივ ჯგუფებზე გვიწარით ის შეიძლება იყოს. თუკი ანუ 53000 დოზა ვაქცინის გამოხენება არ მოხდა სამედიცინო სფეროში დასაქმებული ადამიანების მიმართ, ამ შემთხვევაში უკვე დავიწყებ 3000 ჯგუფების აცრას და ვინ იქნებიან ესენი პირველი შესაძლებლობა? მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ, რომ AstraZeneca-ს მიმართ მიმდინარეობს ასევე საკმაოდ აგრესიული ანტიკამპანია, რომელიც დღესდღეობით ჩანს, რომ არ იქნება ამოღებული ვაქცინაციის პროცესისიდან და ძალიან ბევრი ქვეყანა და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ხარს უჭერს AstraZeneca-თი ვაქცინირებას. რა თქმა უნდა, ეს მოვლენებიც ასევე გავლენას ახდენს ჩვენი პირების აქტივობაზე, თუმცა იმ არსებული გეგმის მიხედვით, რომელიც ვაქცინაციის გეგმაში არის გაწერილი, ჩვენი მოლოდინი პირველი 3 დღის განმავლობაში არ ყოფილა მეტი და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ მივყვებით გეგმას. ის რაც ბარატონმა ამირანმა ბრძანა, რომ 3000 ადამიანი დღიურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, ეს არის სამიზნე, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ მუშაობთ, თუმცა ამ ეტაპისთვის ჩვენ ვერ ვხედავთ საგანგაშო კრიტიკულ მაჩვენებელს. შემდეგი ჯგუფი ეს იქნება ხანდაზმულების სახლები, როგორც არის გეგმაში გაწერილი, და 75 წელს ზევით პირები, რომელთან მიმართებაშიც ჩვენ დღეს მივიღებთ საბჭოზე გადაწყვეტილებას, თუ რომელი პერიოდიდან იქნება მათთვის ღია ფანჯარა და როდის ჩაერთვებიან ისინი ვაქცინაციის პროცესში. პირველი გამოყენება აი არის საგანგაშო 53%-მდე დავიდა, ხო? რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ შეიცვალოს ეს მაჩვენებელი და თუ გეგმავს რაიმე შეზღუდვების ისევ შემოღებას? პირბადის გამოყენება და სოციალური დისტანცია, ეს არის დამოკიდებული საზოგადოების და თითოეულ ჩვენგანის მაღალ სოციალურ პასუხისმგებლობაზე. მე ვთვლი, რომ ჩვენ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ნათლად ვნახეთ, თუ რა ეფექტის მომტანი არის პირბადე და ასევე რა რისკების წინაშე ვდგებით ჩვენ, როდესაც ინფექცია ვრცელდება და ჩვენ არ ვიყენებთ პირბადეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა მუდმივად მოუწოდებთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ მათი მხრიდან იყოს ინტენსიურად გამოყენებული პირბადე, ასევე რა თქმა უნდა შრომითი ინსპექცია და საპატრულო პოლიცია მნიშვნელოვნად ადევნებს თვალყურს ყველა იმ პირს, რომელიც არსარგებლობს პირბადით და მათაც გარკვეულწილად რიგ შემთხვევაში აძლევს გაფრთხილებას და განმეორებით შემთხვევის შემთხვევაში მაშინ მათ აქვს საჯარიმო სანქციები. თქვენ თუ გაქვთ რამე მონაცემი, ადრე უფრო იყო ხშირად ავრცელებდნენ ინფორმაციას, რომ აჯარიმებენ მოქალაქეებს, ახლა ეს ტემპი შემცირდა, ყოველ შემთხვევაში არ ავრცელებენ, ისე ხშირად გაცხადებს. თქვენ თუ გაქვთ რამე მონაცემი? საპატრულო შეზღუდვებს თუ გეკმაოთ? საპატრულო პოლიცია ისევ ინტენსიურად აგრძელებს ამასთან დაკავშირებით მუშაობას. სამწუხარო და რისხობრივი მონაცემების სტატისტიკა ამ ეტაპისთვის მე არ გამაჩნია, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ მათი სამუშაო ისეთივე ეფექტურობით გრძელდება, როგორც ეს თავდაპირველად იყო. ბატონო, და თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ ახალციხეში და ახალქალაქში ექიმები მასობრივად ამბობენ უარს ვაქცინაზე? ეს საჭიროებს ინტენსიურ მუშაობას. დღეის ინფორმაციით, რომელიც მე გამაჩნია, ახალციხეში ის რეგისტრირებული პირები, რომლებიც ვაქცინაციისთვის იყვნენ ჩაწერილები, არიან აცრილები და დამატებით გაფართოვდება, რა თქმა უნდა, მათი რიცხვი.